აი დავბრუნდით რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში და ალბათ არაფერს შეუძლია მოგიტანოს იმაზე დიდი ბედნიერება, ვიდრე მშვენიერ და სრულყოფილ ურთიერთობებს. პირველი პირადი ცხოვრება ხომ მნიშვნელოვნად განისაზღვრება ადამიანის შინაგან მდგომარეობაზე. ეს 14 თებერვალს წვილები ვალენტინობას აღნიშნავენ, თუმცა როდესაც ოჯახზე, წყვილზე და მრავალწლიან ურთიერთობაზე საუბრობთ, არ უნდა დაგავიწყდეს, რომ ჰარმონიული ურთიერთობა სტაბილურობა რგებს. რა ეტაპებს გადის წყვილი ჯანსაღი ურთიერთობის შესანარჩუნებლად? ამის გარკვევას დღეს ჩვენ ჟურნალისტი მაგდა საბაშვილი შეეცდება სტუმართან ერთად. გამარჯობა, მოგძანდი. რა არის თქვენთვის სიყვარული? მოდი ამ კითხვით დავიწყებ. აი, ჩვენ სიყვარულის დღე და სიყვარული დაგიტყდა. დიტეხია. რა ვიცი, მე დავიწყებ. მაშინ სიყვარული არის ლამაზი, მშვენიერი, კარგი ურთიერთობები ადამიანთან, რომელიც ძალიან გიყვარს. მე რაღაცა აკროპეპლები დაფრინავენ თავიდან, შეიყვარდება და ეს პეპლები რო აღარ ჩერდებიან ერთ წრეზე დაფრინავენ. ეს არის სიყვარული. სიყვარული ჩემთვის ვარდისფერია, რომელსაც ძალიან ლამაზი ფერი აქვს და ძალიან აქვს ონის. ხო, რა თქმა უნდა, სიყვარული არის გამიშოვანი რამ. კი ბატონო. სიყვარულის გარეშე ღმერთთან უგვაცოცხლოს ჩვენ და სიყვარული ეს ისეთი გზნობა. მე გიყვარ რომ გიყვარდეთ ერთმანეთს და საერთოდ სიყვარულით იცხოვრეთო და რა გინდა სიყვარულს ასგადაეკიდეთ დღეს კი არა, სულ ყოველდღე უნდა იყოს სიყვარული და სიყვარული თუ მეყო ყოველთვის სავსე და გაშენდი და გაჯერებული. არ გავჩერდები. სიყვარული ზარდა ხიდა. სიყვარული ეს ისეთი გზნობა სიტყვებით რომ ვერ გადმოსცემ, როდესაც ადამიანი გიყვარს, გგონია რომ შენს ირგვლივ უტრიალებს სამყარო, მარტო იმ ადამიანს ხედავ, გინდა რომ მასთან ერთად გაატარო ძალიან ბევრი დრო, მოусმინო, ერთად იყოთ ბედნიერები მრავალი წელი. თუმცა რაღაც ეტაპების შემდეგ სამწუხაროდ ჩნდება პრობლემები და ბრკოლებები ურთიერთობაში და დღეს ჩვენი სტუმარი მოგცემს რჩევებს, როგორ უნდა გადავიტანოთ ეს ეტაპები და როგორ უნდა შევინარჩუნოთ ჰარმონიული ურთიერთობა. ნინი ჭაჭია მინდა მოვიწვიო პირდაპირ ეთერში. მოგესალმები. მადლობა თქვენს მოწვევისთვის. თქვენთვის რა არის სიყვარული? მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ მეცნიერებმა დაადგინეს, რომ სიყვარული არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი ადამიანის ცხოვრებაში, რომელიც ადამიანის ცხოვრება საზრის აძლევს და ალბათ ამაზე კარგ განმარტებას ვერანაირად ვერ მოვიფიქრებ ჩემსას, ასე ვთქვა. ესე იგი გაუგიათ რა არის სიყვარული, იმიტომ რომ ადრე და ძალიან ბევრი ამბობდა რომ რა არის სიყვარული, ვერავინ არ ამოხსნა და ამოგიხსნია ეს სიყვარული, კაცო, ყველა შენებურად. მე კი ვთქვი რომ ვარდისფერია თქო, მაგრამ ნინოსთვის არის რაღაცა სალათის ფერი, შენთვის რაღაცა ისეთი მოწითალო, ვიღაცისთვის სხვადასხვა ფერებია, ხო? ხო და აი რაღაცა საინტერესო უფრო მაინტერესებს სიყვარულში როდის ხდება, რაც გარდატეხის პერიოდები როა. ცოლკმართან მოდი პირდაპირ ცოლკმართზე ვიყავ. და ოჯახის შექმნის შემდეგ თან გადაიცლები, ბზარი ჩნდება. როგორ უნდა შევინარჩუნოთ ის ჰარმონიული ურთიერთობა და როგორ უნდა გადავახალისოთ ურთიერთობა, რომ არ იყოს მომაბეზრებელი ეს წყვილებს შორის. თქვა რომ ბზარი არ ჩნდება, უბრალოდ სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა საკითხები ხდება აქტუალური და არიან წყვილები, რომლებიც აი ამ გამოწვევებს შედარებით მარტივად უმკლავდებიან და არიან წყვილები, რომლებსაც ცოტა უჭირთ ხოლმე ამ გამოწვევების გადალახვა და იქ რაღაცა პატარა დისბალანსიც ჩნდება ხოლმე. ნო, წყვილების ურთიერთობას აქვს თავისი, ესე ვთქვათ, გარდამტეხი ეტაპები, ყველაზე კრიზისული ეს არის პირველი წელი, როდესაც ასე ვთქვათ, ერთი არის შეყვარებულობის ხანა, როდესაც ხო პრინციპში ამ დროს ჩვენ სრული კონცენტრაცია გვაქვს ჩვენს პარტნიორზე და ფაქტობრივად მისი იქით ვერაფერს ვერ ვხედავთ და როდესაც წყვილი უკვე ერთად იწყებს ცხოვრებას, ეს პარტნიორი ხდება ხო რაღაცა თანაბრობაზე გადადის და ამ თანაბრობაში გადასვლა ზოგჯერ რთულია ხოლმე, ხო? იმიტომ რომ შეყვარებულობას რაც ახასიათებს რეალურად ჩვენ უფრო ჩვენი რეალური სასიყვარულო ობიექტი კი არ გვიყვარს, ჩვენ წარმოსახული გვიყვარს, რაღაცა მითოსი იქმნება აი ამ შეყვარებულობის პერიოდში, რაღაცა ჩვენეული ხედვა გვაქვს, ჩვენეული პოტენციალებს ვხედავთ და აი ეს ჩვენი შექმნილი მითი გვიყვარს და ის თუ რამდენად შევძლებთ ჩვენ ჩვენი მითი გავაცოცხლოთ და ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში დავნერგოთ, ეგ უკვე ალბათ ხელოვნების საკითხია და მონდომების, ხო? ყველაზე საშინელი ვალენტინობის დღე მაქვს დღეს. ძალიან საგულისხმო წერილი შემოვიდა სკოლის მოსწავლე გვწერს.
ჩემი ხელით გაკეთებული საჩუქარი მქონდა მომზადებული ბიჭისთვის, რომელიც მომწონს და რომელსაც ასევე ნათქვამი აქვს, რომ ვუყვარვარ. ის იყო, უნდა მეჩუქებინა, გვერდზე გამიყვანა მეგობართან ერთად და მითხრა, რომ მაპატია, აღარ მიყვარხარო. უი, რა საწვალი ყოფი. გაკვეთილებიდან წამოვედი. ოჯახმა იცის. რას მირჩევთ? დანაკარგი ზოგადად, მრთული გადასატანია, მძიმე თემა არის, ხო? ძალიან სამწუხარო არის, რომ მით უმეტეს ვალენტინობაზე მოხდა ეს, მაგრამ ალბათ ჯობია ვიფიქროთ იმაზე, რომ ასე თუ ისე რაკი სიყვარული ემოცია არ არის, ემოციები არ არის ხელოვნური, არ შეიძლება ვალდებულებით და რაღაცა პასუხისმგებლობების აკიდებით ავკიდოთ ადამიანს და მოთხოვოთ. ისევე როგორც მე ვერაფრით ვერ გამოვიწვენ თქვენში შიმშილს ან წყურველის გრძნობას, უბრალოდ ესეთი არის ემოციებს. და რაც უფრო მამაცები ვიქნებით და შევძლებთ გავუსწოროთ თვალი იმას, რომ რაღაცა ეტაპზე შეიძლება ჩვენი სასიყვარულო ურთიერთობა არც თუ ისე ჩვენთვის სახარბიელო დამთავრდა, მაგრამ ცხოვრება ამით არ მთავრდება. ხო, მაგრამ ასაკს ხომ გააჩნია აი პატარებისთვის კიდევ უფრო რთულია. ეცეთ არის, თინეიჯერობის ასაკში მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ამ ტირილი გლოვა, სევდა, დარდი ამ ეტაპისთვის დამახასიათებელია. არ მოერიდოთ, გეტირებათ იტირეთ. წყით გამოხატეთ ეს, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან ტკივნეულია ამ პროცესის გადატანა, თუმცა აუცილებლად გადაიტან და აუცილებლად გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში კიდევ უფრო აღფრთოვანებული განცდა. ადამიანია, მაგრამ რა იყო იმ დალოცულბით შეეკავებია დღეს თავი და ხვალე თქვა, ზეგე თქვა, რაღაცა მოეფიქრებინა, გამოსავალი ცოტა სწორი, რომ გოგოსის გული არის. ტოქსიკურ ადამიანებს რა დალებს სამყაროს? არაფერი არ დალებს. აი, ადამიანის ფსიქიკას გააჩნია დაშორება, ზოგადად არის ძალიან რთული, თუმცა არსებობს კატეგორია, ვისაც მარტივად გადააქვს და არსებობს კატეგორია, ვისაც ძალიან რთული ეტაპი ეწყება ცხოვრებაში, დეპრესია და ასე შემდეგ. დიდი შფოთვა მოაქვს ამას. Ну, ჩვენ სოციალური არსებები ვართ, შესაბამისად თავისთავად ცხადია, რომ აი ეს სოციალური კონტაქტები და განსაკუთრებით აი ამ პარტნიორთან ურთიერთობა ერთ-ერთი წამყვანი მნიშვნელოვანი საკითხია ჩვენს ცხოვრებაში და ამიტომაც მეცნიერებმა დაადგინეს, რომ ჩვენი ცხოვრების საზრის აძლევს. მნიშვნელოვანია ამ ეტაპის კარგად გაზრება, მით უმეტეს თუ კი რაღაცა ეს ხდება, დანაკარგთა გვაქვს საქმე. სამწუხაროდ ხდება, კი. და არც თუ ისე იშვიათად, მაგრამ მეორე საკითხი არის, რამდენად ვაძლევთ ნეგატიურ მოვლენას იმის უფლებას, რომ განსაზღვროს ჩვენი დარჩენილი სიცოცხლე. ტკივნეულია, არავინ არ ამბობს, რომ მარტივია და სათქმელად არის მარტივი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. უბრალოდ, როდესაც დანაკარგთან გვაქვს საქმე, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს თავს მივცეთ იმის საშუალება, რომ დანაკარგი ვიგლოვოთ. ანუ არ არის აუცილებელი და არ არის სწორი, როდესაც აი ახალ დანაკარგთან აქვს ადამიანს საქმე და თუნდაც მეგობრები ეუბნებიან, რომ არაფერი არ არის. არა. იმ მომენტში ძალიან მწარია და ძალიან მნიშვნელოვანი დანაკარგთან გვაქვს საქმე და იმ მომენტში მნიშვნელოვანია, რომ დავიწყოთ ამ დანაკარგთან ეტაპობრივად შეგუება. ხო, დღეს სიყვარულის დღეა და მოდი მაინც პოზიტიურად შევხედოთ ამ საკითხს. რომ არ დავკარგოთ ადამიანი, როგორ უნდა შევინარჩუნოთ ეს მყარი და ჯანსაღი ურთიერთობა? თუ არის რაღაც გარკვეული წესები ამის თემაზე? მე მაქვს ჩემი ხუთი წესი და შემიძლია შემოგთავაზო, ზოთ ესეთი მე ვეძახი მარადიული სასიყვარულო ურთიერთობის ხუთი წესი მაქვს. პირველი, უმნიშვნელოვანესი არის, გიყვარდეს საკუთარი თავი და პატივი ეცი საკუთარ თავს, ხო? და თან მოდი სიტყვებითაც ვითამაშოთ. სიყვარული ვარ არის შიგნით, რომ მეპარ, ხო? მეორე, უკვე ახსენე ემოციების გამოწვევა და განცდების გამოწვევა ვალდებულებებით და პასუხისმგებლობებით წარმოუდგენელია. მაგრამ გვაქვს ძალიან კარგი საშუალება, არსებობს სიყვარულის ხუთი ენა. შესაბამისად შესაძლებელია შეისწავლოთ თქვენი საყვარელი ადამიანისთვის რომელი სიყვარულის ენა არის წამყვანი და იმით ესაუბროთ და ამით თქვენ შეძლებთ თქვენი სიყვარულის ისტორიის, ესე ვთქვათ, მუდმივად ესეთ რომანტიულად შენარჩუნებას. მესამე, რაც უმნიშვნელოვანესია, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ როდესაც რაღაცას ვახწევთ, რაღაცას ვიღებთ, აუცილებლად რაღაცაზე გვიწევს უარის თქმა. მნიშვნელოვანია აი ამ, ესე ვთქვათ, ბჭყალებში დანაკარგის, რომელიც გვიღირს და მარტივად ვამბობთ უარს პრინციპში,
ამის გააზრება, რომ რაზე მიწევს, ვთქვათ, მე უარის თქმა, რაზე უწევს ჩემს პარტნიორს უარის თქმა და ამისი არა ისე ვთქვათ სპონტანური გადაწყვეტილების მიღება, არამედ გააზრებული. ესეც ხელს უწყობს პარტნიორთან, ესე ვთქვათ, მარადიული რომანტიკული ურთიერთობის შენარჩუნებას. მეოთხე წესი, ეს არის კომუნიკაცია და ღიაობა. სამწუხაროდ საქართველოს ძალიან მოდაში არის, რომ ახლა მე წყვილებთან ვმუშაობ, აქვე აღნიშნავ, რომ ყოველწლიურად იმატებს წყვილების, ესე ვთქვათ, მოთხოვნა აი ამ ფსიქოკონსულტირების მომსახურებაზე და კარგია და აი ამ ჩემი გამოცდილებითაც შემიძლია გითხრათ, რომ ხშირად არის, რომ პარტნიორი უნდა მიხვდეს, უნდა იმკითხაოს. რატომღაც მოვითხოვთ, რომ პარტნიორი გახდეს, მკითხავი, როდის ქშია, რა ქშია, რა წყურია, რა გვინდა, რა მოთხოვნილება გვაქვს, აი ეს ყველაფერი უნდა დააკმაყოფილოს. თუ ჩვენ გვინდა მარადიული, მართლა აი სასიყვარულო ურთიერთობების შენარჩუნება, პირველ რიგში უნდა ვიყოთ ღიები, ვისაუბროთ ჩვენს მოლოდინებზე, ვისაუბროთ ჩვენს სურვილებზე, რომ ჩვენს პარტნიორს ჰქონდეს იმისი, ასე ვთქვათ, ნუსხა, რა არის ჩვენი სურვილების და სიამოვნებების წყაროები და უკვე აქედან შეძლოს არჩევანის გაკეთება, რა გვაჩუქოს, როგორ გამოხატოს. ნინო, კითხვა შემოვიდა ასეთი ტიპის. 15 წელია ერთ ოჯახად ვთანაც ცხოვრობ ადამიანთან, სიყვარული ყოფილა სიმშვიდეო. ასე გწერს, ჩემთვის სიმშვიდე და ერთგულების გარანტიები, მაგრამ შეგადაშიგ მაინც ფიქრობ, რომ არ უნდა ვიყო უფრო ხიზლად. ჩემთვისაც სიმშვიდე არის, ჩემთვისაც სიმშვიდესთან ერთად არის ძალიან დიდი ხარბორბალები პერიოდულად. და ვფიქრობ, რომ სწორედ ეს არის, რაც ჩვენს ცხოვრებას ან საინტერესოს ხდის. ფხიზლად ყოფნა, ფხიზლად უნდა ვიყოთ არა ეჭვის შეტანის კუთხით, არამედ ფხიზლად ყოფთ, უნდა გვახსოვდეს, რომ ის ადამიანი, რომელიც ჩვენ გვიყვარს, არის მნიშვნელოვანი ჩვენს ცხოვრებაში და არ დაგვავიწყდეს აი ამ ყოფითი რუტინული, სტრესული გარემოებების გამო ამ ჩვენი სიყვარულის გამოხატვა. ხარდაჭერის გამოხატვა და მეხუთე წესსაც აქ კარგად შემოვიტან. როდესაც სიყვარული გვეწევა, ჩვენ მზად ვართ თქვა სიტყვა მიყვარ ხარ. და აქ არის ვარ და ხარ, ხო, ორი ადამიანი. და ჩემს წესებში ესე რომ პირადი საზღვრების დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია და მიყვარ ხარს რო ვეუბნებით ადამიანს, ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ ორი ერთ სუბიექტად ვიქცევით, არა. ჩვენ ორი ადამიანი ვქმნით ერთ ძალიან ძლიერ სინერგიას და იმისთვის, რომ ეს სინერგია შეიქმნას და სიყვარულს რაღაცა თავისი დიდი ენერგეტიკა ჰქონდეს, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ორივეს ჰქონდეს ჩვენი პირადი საზღვრები დაცული და არ მოახდინოთ, ესე ვთქვათ, ერთმანეთში ამ ყველაფრის არევა. ყოველ შემთხვევაში მე შემიძლია გითხრათ, 13 წელია ამ მიმართულებით, ამ ჩემ წესებით ვცხოვრობ. ყველა მეუნებოდა, რომ აი ამ ეტაპებს რო გაივლი, რაღაცები გაწვდებაო და არაფერი არ გაწვდა. ამიტომ მგონია, რომ მუშა წესები არის. თუ გაითვალისწინებთ, არ წააგებთ ნამდვილად. წინ ახსენეთ, რომ მუშაობთ წყვილებთან. ვფიქრობ, მაინც ჩვენს ქვეყანაში არ არის ეს დანერგილი, რომ ბევრი წყვილი მიმართავდეს სპეციალისტს. რამდენად შეუძლია ურთიერთობის გადარჩენა თერაპიას? პირდაპირ გეოვნებით, რომ ძალიან ეფექტური არის. მე როდესაც დავიწყე წყვილებთან მუშაობა, ეს იყო სადღაც 12-13 წლის წინ, მაშინ მოთხოვნა არ იყო და აი ნამდვილად შეიძლებოდა თვეში ერთი წყვილი მოსულიყო ამ კონსულტირებაზე, თერაპიაზე საერთოდ არ მაქვს საუბარი. ეხლა ბოლო წელიწად ნახევარში იმდენად, იმიტომ რომ არა მარტო უკვე დაოჯახებული წყვილები მოდიან, არამედ პარტნიორული ურთიერთობების პერიოდში, როდესაც სურთ რომ შექმნან ოჯახი, მოდიან ფსიქოკონსულტირებაზე, სადაც აი ამ მნიშვნელოვან გარდატეხის ასაკის აი ამ თქვათ შეყვარებულობიდან ოჯახში გადასვლის აი ამ ეტაპს და რაციონალურად განვიხილავთ და ფაქტობრივად მზადება ხდება იმისათვის, რომ გააგრძელონ ეს თავიანთი ენერგია. ეს არის სამსატის, მაგრამ მოგმართავენ ესეთი წყვილებიც, ისაც წყვილებიც არის. გადაარჩინონ უთიერთობა. კი, ახლა შემიძლია გითხრათ, რომ ამ თვეში მყავს 8 წყვილი ქართველი, რომელიც დადის, ასე ვთქვათ, მინიმუმ 10 წლიანი თანაცხოვრების ისტორიები აქვთ და მეტიც და რომლებთანაც მუშაობთ. კი, და ყოველ წლიურად
გასახარებელი ის არის, რომ რეალურად მოთხოვნა იზრდება და იმატებს. მე იმიტომ დავამატე, რომ აქამდე არ იყო ესეთი მოთხოვნა, აი ესეთი შეყვარებული წყვილების მხრიდან, აი ამ ფსიქოკონსულტირებაზე და ეხლა ესეც გაჩნდა. კითხვა შემოვიდა, თუ შეიძლება რომ მოვასწროთ და უპასუხოთ, ვიცი რამდენად ეფექტურია, როდესაც კრიზისული ურთიერთობის დროს წყვილი ერთად მიმართავს ფსიქოლოგს, მაგრამ ჩემ მეორე ნახევარი ფსიქოლოგთან არასდროს მომყვება. რამდენად შეიძლება ეფექტი მივიღო თუ მარტო მიმართავო, მარტო მივალო ვიზიტზე? მოდით ესე გეტყვით, სულ არაფერს ჯობია, იმიტომ რომ მინიმუმ თქვენ კრიზისი, როდესაც კონფლიქტი გვაქვს, კონფლიქტს ახასიათებს ერთი ძალიან ცუდი თვისება. როდესაც ნეგატიურ ემოციებს განვიცდით, აქტუალური ხდება არა მარტო ის საკითხი, რომელიც იმ კონკრეტულ მომენტში გაგვახიზიან, არამედ მთელი წარსულის ისტორიები ედება ხოლმე და ამით რაღაცა დიდი ქარბორბალა იქნება. დამოუკიდებლად ადამიანს ძალიან უჭირს ხოლმე აი ამ ქარბორბალიდან თავის დაღწევა. მინიმუმ ამის შესაძლებლობა არსებობს ფსიქოლოგთან, ფსიქოკონსულტირებაზე და შესაძლებელი არის ტექნიკა წაიღოთ, რომელიც სახში მოახერხოთ თქვენს მეუღლესთან ან პარტნიორთან ერთად, რომ ითამაშოთ ამ ტექნიკით და ძალიან ბევრი რაღაცა შესაძლოა ერთმა ტექნიკამაც კი დაალაგოს. მადლობა. ფსიქოლოგი ნინო ჭაჭია პასუხობდა მაგდა საბაშვილის კითხვებს, რომელმაც ვალენტინობის დღესთან დაკავშირებით სიყვარულზე ესეთი ინტერვიუ აიტეხა და მე მგონი ძალიან ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო. მადლობა ნინო თქვენ სტუმრობისთვის. დაგემშვიდობებით. დაგემშვიდობებით ჩვენთან ერთად. ჩვენ კი გავაგრძელებთ. კი ბატონო, ნახვა.